რუსეთში კაფეში ააფეთქეს ცნობილი სამხედრო ბლოგერი, რომელიც რუსეთის აგრესიას უკრაინის მიმართ უჭერდა მხარს, ვლადლენ ტატარსკი, და საკმაოდ ცნობილი ბლოგერი იყო, მოკლედ ომშიც იმყოფებოდა, და ააფეთქეს ეს ადამიანი. ეხლა რა ხდება? რუსეთმა დაადანაშაულა უკრაინა ამ ტერაქტის მოწყობაში და დაიჭირეს დარია ტრეპოვა, ესეთი ქალი, რომელიც შარშანაც დაიჭირეს, შარშან დაიჭირეს იმის გამო, რომ აქციაზე იმყოფებოდა უკრაინის მხარდასაჭერი. უბრალოდ რუსეთის აგრესიას აპროტესტებდა და ამ აქციაზე მყოფი ეს და თავისი ქმარი დაიჭირეს შარშან და წელს ეხლა ამბობს, რუსეთის მთავრობა ამბობს, რომ ამ ადამიანმა გადასცა სტატუეტკა ტატარსკის და შემდეგ ეს სტატუეტკა აფეთქდა, რამაც გამოიწვია ტატარსკის სიკვდილი და 30 ადამიანის დაშავება კაფეში. ყველა შემთხვევაში ფაქტი არის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, მძიმეა, მაგრამ მნიშვნელოვანია და რატო? ანუ ის ფაქტი, არ აქვს მნიშვნელობა ეს უკრაინის მოწყობილი იქნება თუ ადგილობრივი ადამიანების მოწყობილი იქნება. თვითონ პრეცედენტი გაჩნდა, რომ ადამიანები წირავენ სიცოცხლეს პირდაპირ იმის გამო, რომ მნიშვნელოვანი ფიგურები მოკლანდა. ეს ყველა შემთხვევაში იქნება მნიშვნელოვანი ტენდენცია და ალბათ დამაფიქრებელი და შემაშფოთებელი რუსეთისთვის. და არა მარტო, რა თქმა უნდა, ძალიან და საინტერესოა რა გაგრძელება ექნება.